მოგესალმებით, ამ ვიდეოს საქმის კურსი პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას და მე ნინო ტაბატაძე BMG-ს გუნდთან ერთად ეკონომიკისა და ბიზნესის მთავარ ამბებს წარმოგიდგენთ. ვინც ხმას მისცემს ამ კანონს, საქართველოს ევროატლანტიკური მომავლის რისკის ქვეშ დაყენებისთვის პასუხისმგებელი იქნება. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერი ნედ პრაისი, ეგრეთ წოდებული უცხოური გავლენის აგენტების შესახებ კანონზე კიდევ ერთ კომენტარს აკეთებს. ღრმად შეწუხებულები ვრჩებით უცხოური აგენტების შესახებ წარმოდგენილი კანონით, იგი საქართველოს დამოუკიდებელ ხმებსა და მოქალაქეებს გააჩუმებს, მიიჩნევენ შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტში. პრაისმა აგრეთვე აღნიშნა, რომ ინიცირებული კანონპროექტი ამერიკული კანონის ანალოგი არ არის, ფარა მოითხოვს, რომ უცხოური ქვეყნის მთავრობის აგენტები დარეგისტრირდნენ და არ ეხება არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობასა და დაფინანსებას, განმარტავს პრაისი. Ღრმად შეშფოთებულები ვართ ამ კანონის პოტენციური შედეგებით საქართველოსში სიტყვის თავისუფლებისა და დემოკრატიის მხრივ. ნებისმიერი, ვინც ხმას მისცემს ამ კანონს, საქართველოს ევროატლანტიკური მომავლის პოტენციური რისკის ქვეშ დაყენებისთვის იქნება პასუხისმგებელი. ასეთი კანონი არ შეესაბამება მისწრაფებებს, რომლებსაც ქართველი ხალხი ათწლეულების განმავლობაში გამოხატავს. ასეთ შენიშვნებს მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატები არ გამოხატავს. Რამდენიმე სხვა პარტნიორმა ქვეყანამ, ევროკავშირმა, გაერომ და საქართველოს სამოქალაქო საზოგადოებრივმა ჯგუფებმა ყველამ შეშფოთების მკაცრი განცხადებები გააცხადეს ამ კანონპროექტთან დაკავშირებით. Შეგახსენებთ, რომ ეგრეთ წოდებული აგენტების შესახებ კანონპროექტებს პროტესტის ფონზე პარლამენტის ორ კომიტეტში განიხილეს და მხარი დაუჭირეს. საზოგადოების პროტესტი კი გვიან ღამით მოქალაქეთა, მათ შორის ჟურნალისტთა დაკავებით დასრულდა, მოგვიანებით ჟურნალისტები გაათავისუფლეს. Მოუწოდებთ საქართველოს პარლამენტს არ დაუშვას აღნიშნული კანონპროექტის მიღება. აგროსექტორში მომუშავე 19 ასოციაცია პარლამენტს მიმართავს და ითხოვს, რომ არ დაუშვას ეგრეთ წოდებული აგენტების კანონის მიღება. განცხადებაში წერია, რომ აღნიშნული კანონპროექტის მიღების შემთხვევაში საფრთხე შეექმნება არსებულ მხარდამჭერ პროგრამებსა და პროექტებს, რომელიც მიმართულია სოფლად მცხოვრები ადამიანების, მათ შორის ფერმერების კეთილდღეობის გაუმჯობესებისკენ. განცხადებაში აღნიშნულია, რომ ათეული წლებია, რაც სწორედ დასავლელი პარტნიორების დაფინანსებით სოფლის მეურნეობაში და არამარტო ხორციელდება უამრავი მხარდამჭერი პროგრამა, რაც ხელს უწყობს საქართველოს ეკონომიკის გაძლიერებას, სიღარიბის დაძლევას ქვეყანაში. Შემაშფოთებელია ის ფაქტი, რომ აღნიშნული კანონპროექტის მიღების შემთხვევაში საფრთხე შეექმნება არსებულ მხარდამჭერ პროგრამებსა თუ პროექტებს, რომლებიც მიმართულია სოფლად მცხოვრები ადამიანების, მათ შორის ფერმერების კეთილდღეობის გაუმჯობესებისკენ. იქნება ეს ფინანსებზე წვდომის უზრუნველყოფითა თუ თანამედროვე ცოდნისა და ტექნოლოგიების გადაცემის გზით. ამ სიკეთებზე უარის თქმით, ამაო გახდება ის ძალისხმევა, რაც წლების განმავლობაში დარგში მომუშავე უწყებებმა, მათ შორის სამთავრობომ, გაიღეს დარგის განვითარებისთვის იმ რეფორმ მების ფარგლებში, რაც ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანების წინაპირობა უნდა იყოს. ამდენად აღნიშნულთან დაკავშირებით ფერმერთა სათათბიროს წევრი დარგობრივი ასოციაციები გამომხატავთ ღრმა შეშფოთებას და მოვუწოდებთ საქართველოს პარლამენტს არ დაუშვას აღნიშნული კანონპროექტის მიღება. Ზუსტად ერთი წელი გავიდა, რაც საქართველომ ევროკავშირის წევრობაზე ოფიციალური განაცხადი გააკეთა. მაშინ, როდესაც საქართველოს ჯერ კიდევ არაერთი პუნქტი აქვს შესასრულებელი ევროკავშირის წევრის სტატუსის მისაღებად დაწესებული 12 რეკომენდაციიდან, როდესაც ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები შეშფოთებას გამოხატავენ ეგრეთ წოდებული აგენტების კანონის განხილვის დაწყებაზე და ღია დაცხადებენ, რომ ეს კანონი შეუთავსებელი ევროპულ ღირებულებებთან და ევროპულ ნორმებთან, პრემიერი ღარიბაშვილი აცხადებს, რომ განვლილ ერთ წელში მთავრობამ კიდევ უფრო გააქტიურა ძალისხმევა იმ მისაღწევად, რომელიც ქვეყნის ისტორიას და ხელისუფლების საქმიანობას განსაზღვრავს. გადავდგით, ყველა ნაბიჯი ევროპული ცხოვრების წესთან და სტანდარტებთან, ინსტიტუციონალურ მოწყობასთან და კანონმდებლობასთან დასაახლოებლად, ნაკისრი ვალდებულებების შესასრულებლად. ამ პროცესში მუდმივად ვგრძნობთ ჩვენი ხალხის მხარდაჭერას, რაც ყველაზე ძლიერი სტიმულია მთავრობის მთლიანად ჩემი პოლიტიკური გუნდის ყოველდღიური საქმიანობისთვის, წერს ირაკლი ღარიბაშვილის სოციალურ ქსელში. Ახლა კი ბიზნესის ამბებსაც გადავხედოთ. რიტეილ ექსპერტი მირანდა მანჯგალაძე მიიჩნევს, რომ სახელმწიფოს მხრიდან ფასის რეგულაციაში პირდაპირი ჩარევა ყოველთვის უკუკავშირს იძლევა. ამის შესახებ მან გადაცემა ანალიტიკაში რიტეილ სექტორში პროდუქტების ფასების წარმოქმნის შესახებ საუბრისას განაცხადა. მისი თქმით, რიტეილ სექტორის მაღალი ბრუნვის პირობებში მოგება არც ისე დიდია და ბიზნეს განვითარების შესაძლებლობა უნდა ჰქონდეს, რაც ფასების რეგულირების პირობებში ნაკლებად შესაძლებელია. კითხვაზე შეიძლება თუ არა მთავრობის მხრიდან ბიზნესისთვის
cadesahadebi șemțireba, pase bișemțiros, Miranda Manjgaladze, Asuhopstrom, cadesahadebi șemțireba, sahamțiposum hridan, business și charbis, jansaki, gadețotileba. Cegasaneptrom, tavrobas, sursatis, pase bis, dar regulireba, scanzrahuli, respisat premierma, economicii sa ministros, ahalic anul proiectului șemușalba, stavala. Jansari, სახელმწიფო ჩარევა და ამას მე სუბიექტურად არ განვიხილავ, შეგვიძლია ბევრი ობიექტური განვითარებული ქვეყნის მაგალითი მოვიტანოთ, არის ის, რომ სახელმწიფო ერევა ზუსტად გადასახადების შემცირებით, რაც ახალისებს ბიზნესს, უთავისუფლებს კაპიტალს, იმისთვის, რომ მას ენის ინვესტირება პირობითად ჩადოს და შეამციროს ფასები. Პირდაპირ ფასის რეგულაციაში ჩარევა ყოველთვის უკავშირს იძლევა, რომელიც აისახება უარყოფითად მომხმარებელს. Ეს შეიძლება რთული გასაგები იყოს, მაგრამ მარტივად რომ მოვიყვანოთ, თუ ციციბურას ფასს ჩავკეტავთ მაგალითად ლარზე და არ მივცემთ მომხმარებელს, რიტეილერს გავყიდოთ ლარზე ზემოთ, ეს რას ნიშნავს? ნახეთ, უკუ რეაქცია აქვს რიტეილერზე, უკუ რეაქცია აქვს მომწოდებელზე, რატომ? ის იკეტება ლარად, ლარად ეძებს ისეთ პროდუქტს, რომელიც ფასში ჩაეტევა და შესაბამისად დაზარალებული არის მომხმარებელი, რატომ? იმიტომ რომ ლარზე ქვემოთ ეკეტება არჩევანი და ძალაუნებურად იაფასიანთან მიდის, რაც ასე თუ ისე ხარისხს აფუჭებს მომხმარებლისთვის. Თუ სახელმწიფო ჩაერევა პირობითად იმით, რომ გადასახადები შემცირდეს, მაგალითად შეუწყოს ხელი ბიზნესს იმისთვის, რომ გამოთავისებული კაპიტალი რეინვესტირება გააკეთოს, უფრო მეტი მაღაზია გააკეთოს, მაგრამ რეგულაციის მხრივ ან მისცეს ინსენტივი, მოტივი იმისა, რომ ეს ფასი გაიაფოს, ეს იქნება მართებული. Ფეროშნადობების ქართული მწარმოებლებისთვის რუსეთის და ევრაზიული კავშირის წევრი სახელმწიფოების ბაზრები ფაქტობრივად სრულად ჩაიკეტა. Დარგობრივი ასოციაციის ხელმძღვანელის განმარტებით 23 იანვრიდან ევრაზიულ კავშირში საქართველოდან ექსპორტირებულ ფეროშენადნობებზე ანტიდემპინგური გადასახადი ამოქმედდა. Ფეროსილიკონმანგანუმზე გადასახადის ოდენობა მწარმოებლის მიხედვით დადგინდა და საბაჟო ღირებულების 21.4%-დან 24.2%-ამდე განისაზღვრა. Იანვრის სტატისტიკაში წამყვანი იყო რუსეთში ექსპორტი, მაგრამ მხოლოდ 23 იანვრამდე შეძლო ქართველი მწარმოებლების ნაწილმა რუსეთში თავისი ნაწარმის შეტანა ბაჟის გარეშე ფაქტობრივად იმ პროდუქციამ, რომელმაც შეასწრო. Ამან გამოიწვია სტატისტიკურად ექსპორტში რუსეთის წილის გაზრდა. Შემდეგ თვეებში ეს სტატისტიკა კარდინალურად შეიცვლება, 0% დონეზე ჩამოვა. Რუსეთის ბაზარი პრაქტიკულად დახურულია, რაც ბუნებრივია იმოქმედებს ბაზარზე. ფეროშენადობების ექსპორტის 40% სწორედ რუსეთზე მოდიოდა და მისი ამოვარდნა მძიმე დაისახება მწარმოებლებზე, აცხადებს მუგზარ კავლიშვილი. Ხილის სექტორის განვითარების პროექტი კი დასრულდა. Პროექტს USAID და კომპანია Ferreros დაფინანსებით არასამთავრობო ორგანიზაცია CNFA საქართველო 2015 წლიდან ახორციელებდა. პროექტის ფარგლებში სოფლის განვითარების სააგენტოსთან მჭიდრო თანამშრომლობითა და ფინანსური მხარდაჭერით აშენდა თანამედროვე დანადგარებით აღჭურვილი 8 ახალი საწარმო, სადაც შესაძლებელია სეზონზე 7500 ტონა თხილის გაშრობა და 4000 ტონამდე თხილის დასაწყობება. Სურსათის ეროვნული სააგენტოს ფაროსანაცვლთან ბრძოლის ღონისძიებების ეფექტიანად განხორციელებისთვის კი გადაეცა $800,000 ღირებულების ფერომონები მავნებლების მონიტორინგისა და მოიზიდა მოკალი სადგურების მოსაწყობად. Პირველი ნაბიჯები ასევე გადაიდგა თხილის სექტორში უვნებლობის სტანდარტების უმნიშვნელოვანესი კომპონენტის მიკვლევადობის სისტემის შესაქმნელად. Საქმის კურსი ამით დასრულებულია. Ეთერში ვბრუნდებით ერთ საათში 13:40-ზე. დაგველოდით.